გაკვეთილები ვირტუალურ სივრცეში კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით შეწყვეტილი სასწავლო პროცესის გამო მოსწავლეთთან ნაწილს ონლაინ გაკვეთილები უტარდებათ. იძულებითი არდეზეგების პირობებში დისტანციური რეჟიმში პირველი გაკვეთილები უკვე ჩაუტარდათ გორელ მოსწავლეებსაც. იმ შემთხვევაში თუ კორონავირუსის გავრცელების საფრთხე ქვეყანაში შენარჩუნდება და სასწავლო დაწესებულებების სწავლას ვერ განაახლებენ, სწავლების ონლაინ რეჟიმში სავარაუდოდ უფრო მეტი სკოლა ჩაერთვება. მოგესალმებით ბავშვებო, როგორ ხართ? გორის მეშვიდე საჯარო სკოლის მუსიკის პედაგოგმა მაია შარაშენიძემ 11 წლიანი მუშაობის მანძილზე დისტანციურ რეჟიმში გაკვეთილი პირველად ჩაატარა. იგი ამ დღისთვის განსაკუთრებულად მოემზადა. მოსწავლეებს ონლაინ რეჟიმში იტალიური სიტყვების მნიშვნელობა და ამავე ქვეყნის კულტურა გააცნო. დავიწყეთ ეს საგაკვეთილო პროცესი, მე რაღა დაგიმალოთ და მომწონს. შემოვიდა 14-15 ბავშვი და საკმაოდ ახლა საუკეთესოს ვერ ვიტყვი, მაგრამ კარგი იყო და კარგად ჩაიარა ჯერჯერობით ამ ეტაპზე და თანდათანობით უფრო გავაუმჯობესებთ, უფრო განვავითარებთ და იმედი მაქვს ამისი დიდი, რომ შემოგვიერთდება ყველა ბავშვი. მაია შარაშენიძის მიერ ჩატარებული დღევანდელი გაკვეთილი საკმაოდ ინტერაქტიული გამოდგა, რადგან საგაკვეთილო პროცესში 15 მოსწავლე იყო ჩართული. ისინი პედაგოგის ყველა მითითებას ითვალისწინებდნენ და მიღებულ დავალებებსაც გულმოდგინე დასრულებდნენ. ონლაინ გაკვეთილების დასასრულს კი პედაგოგმა და მოსწავლეებმა საქართველოს ჰიმნი ერთად შეასრულეს. საგაკვეთილო შეხვედრა. კარგ ნოტაზე, აბა, რა ვიმღეროთ? კარგი, მოდი მაშინ რახან სამშობლოზე გქონდა ახლა საუბარი, საქართველოზე. ჰიმნი ვიმღეროთ, კი ბატონო, კარგია, ღერკენაშვილი, კარგი აზრი მომაწოდე. მოდი მე დავთვლი. აი ესე, ხო ჩანს ჩემი ხელი? 3 2 1 ჩემი ხატი და სამშობლო სახათემთელი ქვეყა. დისტანციური სწავლების რეჟიმი მოსწონთ მოსწავლეებს. ისინი აცხადებენ, რომ სასწავლო პროგრამას არ ჩამორჩებიან და ამ ფორმით მიღებული განათლების სურვილი სამომავლოდაც აქვთ. ხმარება სწავლა განათლებაში, ძირითადად სახში ვცხოვართ და არაფერს არ ვაკეთებთ. სწავლა განათლება ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ჩვენ რომ მივიღოთ სწავლა განათლება და აგრეთვე სკოლაში რომ არ დავდივართ, ზოგს ესეც უხარია, მაგრამ ან ჩვენ ფოლოგაში ძალიან სჭირდებათ განვითარება და ამიტომ ძალიან საჭირო ონლაინ კურსი, იმიტომ რომ არ ჩამოვჩეთ პროგრამას და გავაგრძელოთ ის ესწავლო, როგორც აქამდე ვწავლობდი. რო შემდეგ ხოლმებოდით და პედაგოგი იქნებოდა. ძალიან დისტანციური სწავლების გამართულად ფუნქციონირებისთვის განათლების სამინისტრომ შესაბამისი საიტების შექმნა დაიწყო. როგორც სკოლების დირექტორები აცხადებენ, შესაბამისი კოდები უკვე მიღებული აქვთ და ტექნიკურად გამართულ ონლაინ გაკვეთილებსაც მალე დაიწყებენ. სკოლას მიეცა რეკომენდაცია დისტანციურად განახორციელოს მოსწავლეებთან მუშაობა. შესაბამისად სკოლა მიიღო კოდები, როგორც მასწავლებლებისთვის, ასევე მოსწავლეებისათვის. აღნიშნული დოკუმენტაცია დამუშავდა ოპერატიულად, გადაეცა სკოლის საინფორმაციო მენეჯერს, რომელსაც დაევალა კონკრეტულად დაიგზავნოს ეს კოდები თითოეული კლასის დამრიგებელს და შედგეს კლასის ჯგუფები, რათა კლასის დამრიგებელმა, სკოლის მასწავლებლებმა საგნობრივად განახორციელონ დამოუკიდებლად მუშაობა მოსწავლეებთან. დისტანციურ რეჟიმში გაკვეთილების ჩატარების გადაწყვეტილება მას შემდეგ გახდა საჭირო, რაც ქვეყანაში კორონავირუსით დაინფიცირებული ადამიანების რიცხვი გაიზარდა.